მოგესალმებით ჩემო ვერტკი. გამშვიდი. მოგესალმებით გიორგის ოქრო. მაპატიეთ ოქრო ვერტკი, ოქრო მოკლედ დაგიბრუნდით შემდეგი მორიგი unboxing-ით და დღეს გვაქვს ერთი პატარა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი. ეს არის კამერა, ვიდეო კამერა. შეგახსენებთ ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც თქვენ იხილავთ ამ unboxing-ში შეგიძლიათ შემოხვიდეთ რა ვჭირს, დავიღალეთ ხო რა, მე სხვა ადამიანი unboxing-ში რასაც ნახავთ, შეგიძლიათ მოხვიდეთ ფილიალებში ხო მთელ საქართველოს შეიძინოთ. თუ ვერ მოდიხართ, აღწერაში ყველა პლატფორმის ლინკი არის, ოფიციალური საიტის ლინკი არის. შეხვალ და მილიონ სხვა პროდუქტთან ერთად დაათვალიერეთ და ნახავთ. კონკრეტულად ეხლა ჩვენ ავიღეთ რომელი ბრენდია ესა? ეს არის კენგურუ. ბულგარული ბრენდია სხვათა შორის. ხო, მე ძალიან მიყვარს კენგურუ. მოდი გავხსნათ. ესე იგი, უმარტივესი არის. პირდაპირ გეუბნები, უმარტივესია. რატო გამოიყენებენ რა? ახალ დაბადებული ბავშვი წარმოიდგინეთ რადიო ძიძას პრინციპი, ანუ შეგიძლიათ დააყენოთ სახში, ნებისმიერ ოთახში, ძირითადად ბავშვი თავიდან შენთან არის, მაგრამ საძინებელში აკონტროლოთ ბავშვს როგორ ძინავს, შემოგდიოდეთ ხმა, გააკეთოთ ჩანაწერი, ზოგადად ისეთ შეგიძლიათ გამოიყენოთ, როგორც ჩვეულებრივი დაკვირვების კამერა სახში, ქსელში ერთდება, არის უმარტივესი აპლიკაცია, რომელიც შტრიხ კოდით დააკავშირებ, გააკეთებ რაღაცა ქსელივით სახში რამდენიმე კამერა და აკვირდები მოვლენებს, სიცოცხლე, ჯანმრთელობა, ბედნიერება, ყველაფერი. აკვირდები მოვლენებს, არავითარ შემთხვევაში, ეს ამომიჭერე, ამას არ მოგიჭრე. ესე იგი, აკვირდები მოვლენებს. უმარტივესია შტრიხ კოდით რეგისტრაცია, iOS-ზეც არის, Android-ზეც არის და ხო, 360 გრადუსი ბრუნავს. იწერს ხმას. ასევე ჩიპი შეგიძლიათ ჩაამონტაჟოთ შიგნით და ჩაიწეროს რაღაცა 24 საათს. იმიტომ რომ ვიყენებ სახში მაქვს რა 2 საათი 3 საათი და ძალიან კმაყოფილი ვარ. რამეს დაამატებ? შეგვიძლია. ყველაფერი ვთქვი. არ ვიცი რა თქვა უბრალოდ. შეგიძლია აი მიდი ფიქრე. რა მოყვება მოდი ეს. ძალამაზი ვარ. ძალიან კარგად რო ის პროდუქტი ხო ხდება მე და კამერები მეგობრობთ. რა მოყვება ჩამოთვალოთ. შიგნით რა იყო? არა მოდი მჭირდები მოდი. კარგი. ესე შიგნით რა არის? ვაუ, ამას მე ვიტყვი. მიდი ჩამოთვალე. აჰა, კამერა მე მიჭირავს. აჰა. ესე იგი. მორჩა სატენი უნდა თქვა. მოყვება სატენი. რა ვთქვა? დამტენი და სამაგრი. ხო, იმის გარდა რომ შეგიძლიათ რაღაცა მყარზე დაფიქსო, უბრალოდ დააფიქსოთ, შეგიძლიათ კედელზეც სპეციალური აემებით, რა ქვია, სახრახნისები. ერთი სამეცლად ვიტყვი. დამტენი მოყვება, რომელიც ტენის. რომელიც დენის წყაროა საჭირო, ანუ შმური. ხო. ეს არის ძველი Android-ის დამტენი. ძველი Android-ის დამტენი. ხო, Android-ის თავია. აი ესეთი ერთი ამის არ უნდა ვთქვი რა არაფერი. ხო? ხო? და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, არის თეთრი ფერი. არ გამაგიჟო. რასი უიშვიათესი. ანუ ნახეთ რა მაგარია. ნამდვილი თეთრებია. ნამდვილი თეთრები. აი, იცით რატო ასასიოს ყოფილი რომ მართლა უზარმაზარი ფუნქციის და დატვირთვის მატარებელი ისა რა ქვია, გაჯეტი არის, მაგრამ იმდენად მარტივია რომ ბევრს ვერ ისაუბრებ. ეს არის, ანუ იღებს და რაც თავარია, ჩვეულებრივი კამერებისგან განსხვავებით ეგ აქ რომ 24 საათის მანძილზე შენს ყველაზე ძვირფას არსებას შვიდს აკვირდები. აი 900-1000 რო ვიყოთ, იქედანაც რო ვიყოთ. არა, მე გეფიცე, მე რო ვიყავი საზღვარგარეთ წასული რაღაც საქმეებზე, შეგეთი ოჯახი რომ მომენატრებოდა უყურებდი ესე. მე ბავშვს ხმით ელაპარაკები, აქ ფუნქცია, როდესაც დააწვევი და იქიდან აქედან ისმის შენი ხმა დისტანციურად და ესე ვეფერებოდი ხოლმე ჩემ ოჯახს. ერთი სიტყვით, რამდენიმე ვარიაციაა ჩვენთან Wishlist-ში. საჭირო ნივთია სახში დამიჯერეთ, ასე რომ არ დაგეზაროთ, ან მობძანდით, ან თუ მაინც და მაინც დაგეზარათ, შედით Wishlist-ის საიტზე, ან ნებისმიერ პლატფორმაზე, რომელიც აღწერაში არის მითითებული, შეიძინეთ კმაყოფილი დარჩებით პირდებიდან, მართლა საჭირო არის. ბარბარე, მადლობა. იმდენი შრომე კონკრეტულად ამ unboxing-ში. რა ვიცი. მე მგონი. ძალიან ბევრი შრომა. კონკურენცი გამომიჩნდა. როგორ გეკადრებათ. და რა ვიცი, გიო. უნდა გიხარ ის ურჩევნია ხო გახსოვს როგორც გითხრა. მამულსაო, რომ შვიდიოდეს მამასაო. შენ რაც გამომზარდე, ეხა მიიღე. რასაც დასდეს იმას მოიგე. ესეთი თუ ვიყავ, ესეთ კაი მასწავლებელი თუ ვიყავ, გენიალური. ხალხო, მართლა, ანუ ყველაფერი ამომწურავად გითხრათ, გიორგი, მართლა ის სიტყვა ვერ ჩავაგ. არა, დამტენზე ხო. დამტენზე არა, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილზე დამტენზე თქვა. ჩემო ოქროვი, მადლობა.
მადლობა, ეხლა თქვი ოქრო როგორც იქნება ეს. მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. დაგემშვიდობებით მორიგ unboxing-ამდე და ჯანმრთელობას გისურვებთ. შემდეგში მე გავჩუმდები, გავაკეთებ ბარბარე ისაუბრებს. არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, რაც თავარია. კომენტარებში თუ რამე შეკითხვა გაქვთ, დაწერეთ. ბარბარე არა და მე გიპასუხებთ, მე არა და ბარბარე, ან სალომე მოკლედ გიპასუხებთ აუცილებლად. თუ რამე რჩევა დაგჭირდათ, ვიღაცა გიპასუხებთ აუცილებლად. დიდი ალბათობით გიორგი გიპასუხებთ, იმიტომ რომ აქ ვერ ვაჩერებ და იქ საერთოდ ვერ გავაჩერებ. მე ვაკონტროლებ ყველაფერს. YouTube-ზე მე ვაკონტროლებ ყველაფერს. აბა, თქვენიცი, ჯანმრთელობა, ბედნიერება, ყველაფერი თქვენ. სკამები შეიძლება. და ბარის სკამები რომ ჩამორჩა. არა, მე მაინც ხო ბუტაფორია. და სასმელს დაგიდგავ ის. რა რაღაცა.